Otsmaiș, Chicagoși, Natos Morigi Summit, Gai Marteba, președintele Saakashvili, Uga Daic, o samușă o vizită a Americii și Ertebul Statepși. De adres, Momoval Summit, dacă au și rebit, Sagan Gibogan, s-a debat zgaget. Situația, ce întâi cels are zalea mișnovă, nimic, o rom, zalea, ne-au zoriat, zruațăls. Mașina ți-o cu Natos Summit, mașina ți-o cu Arceunevi, America și Rusia și de Sakartoloși, mașina ți-o cu Okmania, ce Teritizi dam tavda uriat a zvuat cel care l-am cargat vicit. Am uitat ce întâi cel s-a vorbit arăt drus, nici nu l-a vorbit da pixel, de sum NATO și Glocks progresi, care s-a dat Mihail Saakashvili. Am venit în Mosul, în NATO, să urmă să hamțim poema Sakartvelos, președintele Mosul, să rebagă aitul ales, da zoga, da drisim Moludin și Eliba, conde Sakartvelos, Chicago, sami dizgan. Matrița și mi-ați scris jurnalistii de San Pedro Mimohelul, Gheorghe Cuitau. Gheorghe, președintele Gansha de Vidavic, Caus, vitareba, oriatas, roa, cels. Dacă vă mărit, vizibil. Eu sunt SSJ-ul, ce mi-a zis. Vreau să vă am și dobis, rad, cum am zis, nu știu, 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 nu Rasahis Hardajeri განცხადება გაკეთდება მისი შინაარსი ამდრომდე არ ხმაურდება თავის დაბოცხადია, თუმცა გარკვეული სიტყვების კონფიგურაცია იქნება, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი საქართველოსთვის. Ის რომ 2008 წელს გავს, რა თქმა უნდა, ბუხარესტის სამიტზე მივიღეთ კაფიო განაცხადი რომ საქართველოს გარე ღია, თუმცა არ მივიღეთ მაპი. Tuta, modi, gaus, ki, da, e sara, e gasa, e arčevne, e rogurce, e cicluria, e arčevne, e cicluria, e da, mi tome te zgaus ruseti smier, da, gimu sam, hodro, tu ne psi, ho, kaukas, orie, te srva, rasat, mu, ho, mere, ukum, krisie, e agresia, da, še, mačar, sakartulos, teritorie, bis, da, sakartulos, mitis, uzdahuti procenti, okupacija, ახლა ტარდება სახელწოდებით კავკასიის 2012, რომელიც არის სტრატეგიული მნიშვნელობა, სტრატეგიული სახელწოდება მიანიჭა რუსეთმა. Იური, ამ უფრო შანსი არის, რომ გამეორდეს 2008 წელიწადი, ბატონო. Როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, მყისიერი შემოჭრის საფრთხე არ არსებობს, თუმცა საფრთხე არსებობს და ეს საფრთხე ჩაწერილი არის პირდაპირ ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაში, რომელიც უშიშროების საბჭომ მოამზადა. Იქ პირდაპირ არის ამ este puncte რომ არსებობს ხელახალი აგრესიის. Მოდი რაღაც ესე პუნქტობრივად გავყვეთ. Ან საქართველოს აუცილებლად ჭირდება პროგრესის დადასტურება ნატოსგან, ხო? თქვა და ეს 2008 წელში ბუქარესტის სამიტზე ჩვენ მართალია ვერ მივიღეთ მაპი, მაგრამ როგორც ჩვენ მომთავრობა თქვა, მივიღეთ რაღაცა, რაც არის მაპზე უკეთესი. Ანუ იქ იყო პროგრესის დადასტურება. Მთავრობას თუ დაუჯერებთ, თან ძალიან დიდი პროგრესის დადასტურება იყო, მაგრამ ამან არ უშველა თქვა საქართველოს, თუ კი ეს მართლაც ისეა და ეს ლოგიკურად ისე არის აწყობილი, როგორც პრეზიდენტმა ბრძანა, რომ ამ წარმატების დადასტურების გარეშე შესაძლოა თქვა ისეთივე შარში აღმოჩნდეთ, როგორც 2008-ში ვიყავით. Ეხლა რა შეიძლება ველოდეთ მაპზე უკეთესზე უკეთესი რა არის? ცოტა რთული სათქმელია რა არის მაპზე უკეთესზე უკეთესი, მაგრამ ბუდმივად ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსიდან მოდის სიგნალი, რომელიც ეხება მედიის თავისუფლებას, სასამართლოს დამოუკიდებლობას, ადამიანის უფლებების დაცვას და ასე შემდეგ. Ეს არის რამდენიმე პუნქტი, რომელიც ძირითადად არ იცვლება. Არის ხარისხზე დამოკიდებული უკვე ეს ყველაფერი. Ერთადერთი სერიოზული პუნქტი და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი და დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხაზი საქართველოს გზა ნატოსკენ გადის ქართულ ჯარისკაცებზე, რომლებიც იმყოფებიან ავღანეთში ISAF-ის ოპერაციაში. Ან ყველაზე დიდი კონტრიბუტორები პროცენტულად ვართ ჩვენ ქართველები და ის ქართული ჯარისკაცები, ნამდვილად გმირები, რომლებიც იქ არის. Თუმცა მოდი ესე შევხედოთ, ქართული ჯარისკაცები მართლაც აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ, ეს გასაგებია. ISAF-ში მონაწილეობა მართლაც მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის, მართლაც ყველაზე დიდი კონტრიბუტორები ვართ. ყველანაირი თვალსაზრისით თავის თავცხადია რაოდენობრივად ჩვენ ცოტანი ვართ, თუმცა თქვა რაღაც პროცენტული გადაანგარიშებით გნევა საქართველოს მოსახლეობის კოეფიციენტად გნევა თქვა შეერაღებული ძალების ოდენობის ჩვენ ყველაზე მეტი ჯარი ყავს ამჯერად. Да, ყველაზე მეტი ჯარი ყავს, ყველაზე მეტი დანაკარგი ყავს. ყველაზე მეტი ადამიანი. 16 ადამიანი. თუმცა ISAF-ში მონაწილეობა რამდენად შეიძლება გახდეს
ეს ვთქვათ ინდულგენცია საქართველოსთვის და ჩამოეწეროს ვთქვათ სხვა პრეტენზიები, რომლებიც არსებობს საქართველოს მიმართ. Არა, ვერ ჩამოეწერება სამწუხაროდ, ვერ ჩამოეწერება ვერანაირად, აქ საუბარი არის დემოკრატიის ხარისხზე. Ანუ საქართველო ვერ გახდება ვერანაირი ევროპული ოჯახის წევრი, თუ აქ არ იქნება შესაბამისი ხარისხის დემოკრატია. Ანუ ეს უნდა იყოს სრულფასოვანი ევროპული სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია ყველა ინდექსის მიხედვით შესაბამისი თავისუფლება, შესაბამისი დემოკრატია, თითქმის ყველა პუნქტში. Აქ არ არის რომელიღაცა პუნქტზე კონკრეტულად საუბარი და რომელიღაცა მუხლის წამოწევაზე. Აქ საუბარია მთლიანად, რომ ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული, ისეთივე უნდა იყოს, როგორიც სხვა ქვეყნები არიან ალიანსის წევრები. Აი, საფსურ დაუბრუნდეთ, არის ესეთი ეჭვი და ამ ეჭვს შეიძლება ესეთ შეთქმულების თეორიის ნაწილია, ხომ ნედერეზო საუბრობდა შეთქმულების თეორიებზე, ნუ სწორედ იმიტომ ზრდის საქართველო მუდმივად თავის კონტინგენტს, რომ ამითი, მოდი ესე ვთქვათ, გარკვეულწილად ცდილობს გადაფაროს ის პრობლემები, რომ ან მადლობას აუცილებლად გვეტყვიან იმისთვის, რასაც ჩვენი ჯარისკაცები ავღანეთში აკეთებენ. Ამის არ დანახვა, ვთქვათ. თუმცა აქ მედალს ორი მხარეა, გოგი. Თუ გავიხსენეთ ჩვენ 2000 და 2001 წელი, როდესაც ბანკის საკმაოდ დელიკატური სიტუაცია ჰქონდა, გულისხმობ გაურკვეველი წარმოშობის შეიარაღებული ჯგუფების არსებობას და ბევრი ქვეყნის მხრიდან ბრალდებებს, რომ ბანკისი იყო ერთგვარად რაღაც ტერორიზმთან ტერორიზმის ბუდე. Დია, მოიაზრებოდა ჩვენ სამადლობელო ნაბიჯებსაც ვდგავთ. Ანუ ეს არ არის ჩვენ არავართ მარტო უსაფრთხოების მომხმარე. Მიუხედავად აი ამ ფრაზის ერთგვარი გაცვეთილი მომხმარებისა, ეს არის ფაქტი. Არამხოლოდ საქართველოში ვებრძოდით ჩვენ ტერორიზმს, არამედ ტერორიზმს ვებრძვით ტერორიზმის ბუდეში, რომელიც არის ავღანეთი. Და მიუხედავად იმისა, რომ 2003 წლიდან იქ მიმდინარეობს ძალიან ინტენსიური ბრძოლა, 2001 წლიდან ინტენსიური ბრძოლები, ჯერ კიდევ ბევრი ნაბიჯი დარჩა ტერორიზმის აღმოსაფრთხოებად. თუმცა ბოლო განცხადებები, ვთქვათ, იგივე ამერიკის პრეზიდენტის, ალბათ ნახეთ კიდევაც, ავღანეთში იყო ჩასული არც ისე დიდი ხნის წინ ბარაკ ობამა და თეთრმა სახლმა ოფიციალურად გამოაქვეყნა ეს მასალა, რომელსაც პირდაპირ ესე ქვია, ომი ავღანეთში დასრულებული. Ანუ ბარაკ ობამა, ვთქვათ, ამერიკის ადმინისტრაცია, მოდი ესე ვთქვათ, თვლის, რომ ავღანეთში თავი მისია უკვე შეასრულეს, იწყებენ ჯარების გამოყვანას, ჩვენ პირიქით შეკვავს. Ისე იქამდე მივდივართ, რომ გარკვეულწილად მე არ მინდა ცოტად გამომივიდეს და უხეშად გამომივიდეს, ცოტა ხوار სპეკულირებთ ჩვენი ჯარისკაცებით ნატოსთან ურთიერთობაში. შეიძლება თუ არა ესე დაისვას საერთოდ საკითხი. Მე კიდე ერთხელ გავიმეორებ იმას, რაც თქვით, რომ რეალურად საქართველოს გზა ნატოსკენ გადის ქართულ ჯარისკაცებზე, რომლებიც იმყოფებიან ავღანეთში. რაც შეეხება ყველაფერ დანარჩენს, ანუ აპრიორში არის ცნობილი, რომ 2014-ში ISAF-ის ოპერაცია დასრულდება. დარჩება, რა თქმა უნდა, მიზერული ჯგუფი, ანუ მიზერული ჯგუფი ესეთ შეფარდებითი რამ არის, უზრუნველყოფის ჯგუფები დარჩებიან, რომლებიც უზრუნველყოფენ სხვა ეკიპაჟების და ასე შემდეგ ჯვირთების გადაადგილებას. ჩვენ ვიმყოფებით ყველაზე ცხელ წერტილში, ავღანეთის ყველაზე ცხელ წერტილში, ჰელმანდის პროვინციაში. თავისთავად ხედე, იქ არის ყველაზე რთული მდგომარეობა, ყველაზე მართლა ცხელი, იმიტომ რომ პირველ რიგში არის ნარკოტიკების და ოპიუმის უზარმაზარი მომყვანე რეგიონი, ყველაზე რთული რეგიონი, ბუდე თალიბების და სხვა ტერორისტული ჯგუფების და უამრავ გაურკვევლობაში, ანუ თვითონ სივრცე არის გაურკვეველი. Აი, სწორედ ამ ჭრილზე არის საუბარი. ჩვენ ვრჩებით იქ, მიუხედავად ამისა, რომ ზრდით წლის ბოლომდე გაიზრდება და 1678 ჯარისკაცი გახდება, ქართველი ჯარისკაცები რიცხოვნობა გაიზრდება სწორედ ამ ციფრამდე, არ ნიშნავს მაინც იმას, რომ ჩვენ რაღაც სპეკულაციას ვახდენ. თუმცა აქ არის კიდე მეორე, აი ამ მედალის მეორე მხარე. ეს არის ის, რომ ქართულ საზოგადოებას აქ ნულოვანი ინფორმაცია ქართული ჯარისკაცების ყოველდღიური ყოფის შესახებ. ეს ინფორმაცია არ მოდის. ეს ინფორმაცია ერთგვარად დახურული არის და მედიას საკმაოდ უჭირს ამ ინფორმაციის მოპოვება. ისევე როგორც რთულია, როდესაც 16 ჯარისკაცი ყავს დაღუპული და შენ არაჩვენებ მათ ჩამოსვენებას და არასაჯაროებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის და გადასახადების გადამხდელებისთვის, რომ იცოდნენ და მათაც დააფასონ. მათ დააფასონ ქართველი ჯარისკაცების მუშაობა და თავგანწირვა, რომლებიც თავს წირავენ საკუთარი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და სწორედ იმ გზისთვის, რასაც ქვია ნატოსკენ სწრაფვა. ნატოს უფრო გლობალურად რომ დავუბრუნოთ, ეხა ნატოს
am trebuit să gândesc la bășii. Cerul a uitat că are văzut că acum într-o urmă sus. Este o perioadă terminală, zna tot standard că ușire vite cam o iarnă. Cerul îi dă prezident la șeful meu. Zonă ce nu va că acum n-a tot scars. Și am de gând că obiul său barim azi ce nu va xlo de bit. Care șeful a gătit, cu care cu alții la cauți greș, șeful dit. Cerul colă pară că mapze. Mere am uștar o mapze cu câte simocces. Echla aspinante biuart. Sota mai mult nu băștă băieți de baron NATO mi-au credat imisarom tocat ideea și arăristii n-am dori să creadă dosmi revist tocat răsăt declarări băsăt sucateps este tălien delicaturat diplomaturat mai înț argurile subralot să tăcădi eclamis pildă pentru că arăt că în argăcte bine NATO se vrebi nu tărmul de genul eclamit tabzim mi-am dus să ne afacem iar o găcte bine vorbim mai ores cu titcos răgaz axal axal mude chrikeps este tocat chrikeps zigonneps imi spuneșum cadă guivados. Mi-a spus că este zadar cu evitarea NATO, stând ce nu tirtă viza că trebuie. Este ara profesionalist falicens, este tu auxesit, mă să zrebas, dar se vorbi supleba. Este trașie, să cum și izleba, ar se vorbi supleba condes, mă gândesc, dar le-am beori nuanțe. Pirul nuanțe este ares titan adgum de bareoba. Mezobeli, uahlo, sa mezoblo, da, pirul și cerdilul mezobeli, romul se cende dorei, sunt de hoti procente, cu ocupire bule. Romelit, mudmivat, covelt, nabidze, da, ahloibis, nabidze, bombau, da, tuens teritorii, sa, tuens teritorii, sa, tuens teritorii. Șemdic sau baria se vei mazerum, sahăm tipo, unde e cu șemdgari, rom gahte, natos de vrianu, arse bux, uamravi, piroba, ce am unatoale, nusha, romelit, unde dau acum copilul. Sa, cum, tnelie, trenșe izleba, samhretului temperament, din gaum din ergumindar, dresui, cu tu, cu natos de vrianu, tumca, realul, ataris, pe ori sa pe huriga sau lui romi, vide. Numer pirueli, are tundat zruabi, o terti sa, cât că e, are sahăm tipo sazgor. Sahăm tipo sazgor, este problema gagocunia, tren. Am întrebat, ești derti sazgulis monacoti, sahăm tipo sazgulis monacoti, romelic aris, tia, tadgenili, demarcirebuli, tia, es aris turketan. Tanar cen mezobleptan, cen es procesi ardagus rulebie. Anu, sahăm tipo araris ceamukalebebuli, tu ki sahăm tipo sazgulis argak, realurat, cen gerki dev arhar sahăm tipo. Tu ki cen arhar sahăm tipo. NATO și ver mohtepi. Cine va găsa ulei de alian beuriram? Cine erti săcet chiar NATO standard ca ușire bici. Romelit alian nici nu l-au nevoie. Bolo cu izgama lobașii, da, cu tatăl izgama lobașii. Carosul da, xmaro cu tragat carco toneze. Mîm din areos, mă lăpară că băi masă da ca ușire bici. Rus săcetul ăsta e unde chiar supleba. Zadaris cu NATO și mire bici sănăt slot. Modestul cu atât. Uarit cu asta e greșit, odată bolii mehute punctis am o comedie bazen, și aici e rostroi bit. Dar nu practic, la ce ai zilebă, cu asta e mas nici nu sunt sacartul, cu zadari și evide, sunt atoși, abhazeti se da, sunt hrătosetis regiuni zgariși. Tu arsevos, este ce cum rebis teoria, tu martlați arsevos, este ti azri, este ti ideea sacartul ăsta urubași. Tu vei regeta sacartul ăsta urubași, era ideea arsevos, abhazeti în da, țkinulis regiuni, în da, ca și rebit, magram. Es puncti, țari se erterti puncti. Ano teritoriul imtlianoba unde e garantat. Anci n-au nici ce trebuie, mașină nu are unde tcoa, im Sakartvelos im nazilze, romose ta abkhazeti da tskinualis regioni. Tumsa moqavt khome magalitat tcoa igive Germaniis Federatsiuli Respublikis ambavi, romose mašin sva realoba. NATO-shi sheivida ise ro nakhivari teritoria, sertot sabjda kavshis ekotsona. Mašin sva realoba iqo ise ro rogorc manamde sva realoba iqo, rodesets Turketi gaxta NATO-s tsevri, romomats monatsileba miigo Koreis omshi. Da, da, ahlobit, chrahjaris, ca să-mi dea carga, da, este tipiroba, storetesico. Tu gauzi, mi-e urim să pliuam experiență, mașini iranși, tot pe care abiți chet de bodă, da, marac de bodă, pronti. Anu, periodi absolut rodigan scoabule, iar tu, kinda NATO și gaze orianiba, unde da, acum copilul, uamravi parametri. Sam hedro parametri, bide, sam caluc parametri, sam caluc parametri, și gulis, mă, democratism, gradoba. Și nu da, eu democratic, la ce am ocalebe bule, da, im hire bule, bebze, orientire bule, rogoriți, romelic, aris, Europa și mire bule. Anu, tu ki cven vart Europul i-o jahis ceure, bi mașin, da, acum copilul cu el na eri parametri amis. Da, eu alde bule, bebi romelic, ahe bule, cu achi, eu euro ca și dis euro sapcios, da, asim, da, NATO stan mi-ar trebui, unda, eu și estrule bule. Ise arawin lamazit vale bizgamo arawin arsedar migurebs. Karg, didi madloba Georgi, davlodot NATO summit sul ragat summit ghe darcheu nahot. La განცხადება აგეთმე საქართველოს დაკავშირებით რამდენად შეგვაქებენ. Იმედია რომ 2008 წლის ვითარება პრეზიდენტის ასე ვთქვათ განცხადების მიუხედავად არ გამეორდება და ეს წელი უფრო მშვიდი იქნება.